ჩვენავართ ახლა მცხეთის სიახლოვეს, ორიოდე ნაბიჯი და წიწამურია. ჩვენი ტრაგიკული ადგილი, სადაც მოკლეს ილია და აი ეს ძეგლი და მისასვლელი იბეც და გარემო საერთოდ არის ბეჭამ მდგომარეობაში უკვე მერამდენე წელია. და ამიტომ ძალიან ბევრი გთხოვდა და გვეუბნებოდა, რომ აი კულტურის სამინისტრო რას აკეთებს ამისთვის. კი, მართალია, მცხეთის მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაშია, მაგრამ ილია ჭავჭავაძეა და ამიტომ ჩვენ შევქმნით კომისია უპირველეს ყოვლისა. მოვიწვიეთ ავტორიც ამ ძეგლის, მოვიწვიეთ სპეციალისტები და ვფიქრობ, თუ როგორ აი მაქსიმალურად მოკლე დროში აქაურობა გავამშვენიეროთ და რომ არ დავარღვიოთ ავტორის სეული ჩანაფიქრით. მაგრამ აუცილებელი გახდა ნაგვის გაწმენდა, ამიტომ რომ სწორედ ეს ნაგავი ქმნიდა იმ საშინელ სურათს, რომელიც ხშირად თქვენ ხედავთ ალბათ კიდევ ფეისბუქზე იდება. ამიტომ ოთხი უწყება გავერთიანდით, მოვიდნენ ახალგაზრდები, სტუდენტებიც აქ არიან, მოვიდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ინიციატორები ჩვენა ვართ, ბატონმა ლევანმა მაშინათვე დაგვიჭირა მხარი, ჩვენმა მეგობარმა და აი ვიხარიან, რომ დღეს კარგი აღმოჩნდა და თვითონ ხალხიც კიდევ აი რაღაცნაირად ისეა შემართული, რომ მეუბნებიან კიდევ მოვალთ, როცა გვეთქვით და ასე შემდეგ. და მოსვლა კიდევ ალბათ დაგჭირდება, ხომ ჯერ კიდევ ერთ კრებას ჩავატარებთ, მე მგონი ხვალ იქნება ეს კრება, თუ რა როგორ გავაკეთებთ. შემდეგ ვაცხადებთ ტენდერს, ჩვენ თვითონ ვაფინანსებთ რესტავრაციის საქმიანობას. როდესაც ახალგაზრდა საქმეთა სამინისტრო გამოეხმაურა კულტურისა და ძეგლთათვის სამინისტროს ინიციატივას, რომ აქ მცხეთაში ილია ძეგლთან გასუფთავების აქცია ჩატარებულიყო და ჩვენ შევძელით, რომ გორის უნივერსიტეტის სტუდენტები ჩამოგვეყვანათ, ისინიც იღებენ ამ აქციაში მონაწილეობას. მე ვფიქრობ, აუცილებელი იყო მათი ჩამოსვლა და საერთოდ ეს აქცია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ყველა ხედავდა, თქვენ ხედავთ, თუ რა დღეშია ილია ძეგლი. ჩვენ ვართ გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტიდან, ჩამოვედით 20 სტუდენტი, რაცა დაგვეფრთხოვებინა ილიას ძეგლი და მის გარშემო ტერიტორია, რათა მოხდეს მისი რესტავრაცია. ჩემი აზრით უნდა იყოს სისუფთავე, რათა მოვიდეს ხალხი და ნახოს ძეგლი.